სვიმეონ მესვეტის, სვიმეონ უფროსის სამონასტრო კომპლექსი, კალათსემანის სახელით ცნობილი, ქრისტიანული მომლოცაობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ცენტრი იყო, ალეპოდან 40 კილომეტრით დაშორებული მონასტერი, იმ სვეტის გარშემო აიგო, რომელზეც 37 წლის განმავლობაში დაყუდებული იყო ეს წმინდანი. სვიმეონის ლოკუს სანქტუს იყო უზარმაზარი ჯვრის ფორმის ტაძარი, რომელიც 5 საუკუნის ბოლოს აიგო. ასკეტის სახელი ფართოდ იყო ცნობილი. თვით ესპანეთიდან და გალიიდან მოდიოდნენ აქ მომლოცავები. ეს ნაგებობათა კომპლექსი კლდოვან ბორცვზე აგებული, ამ ფოტოზეც კარგად ჩანს, თუ როგორი ლანდშაფტია, როგორი პეიზაჟია. იმპერატორმა ზენონმა სვიმეონის გარდაცვალების შემდეგ მალევე ააგო საეკლესიო კომპლექსი, წმინდანი შეგახსენებთ 449 წელს გარდაიცვალა. ფიქრობენ, რომ მონასტერი 476-480 წლებს შორის აიგო. სვიმეონ მესვეტე უკვე სიცოცხლეშივე პილიგრიმთა დიდი რაოდენობით პილიგრიმებს იზიდავდა. მე-6 საუკუნეში საეკლესიო კომპლექსთან მონასტერი დაფუძნდა. ეს ადგილი დღევანდელ დღემდე იზიდავს მომლოცველებს. ეს გრანდიოზული სატაძრო კომპლექსი საერთო ფართობით 5000 კვადრატული მეტრი, არსებითად 4 ბაზილიკური ტიპის ნაგებობისგან შედგებოდა. სამნავიანი ბაზილიკებია, როგორც გეგმაზე ხედავთ. თითოეულის ფართობი 24-26 მეტრზე იყო. აღმოსავლეთი ნაწილისა იყო ოდნავ უფრო მეტი სიგრძე, 28 მეტრისა იყო. საკურთხეველი, სამნაწილიანი საკურთხეველი სწორედ აღმოსავლეთ ეკლესიას ჰქონდა და არსებითად ეკლესიას სწორედ ეს აღმოსავლეთი ნაგებობა წარმოადგენდა, ხოლო დანარჩენი ნაწილები პილიგრიმთათვის იყო განკუთვნილი. აი, სქემაზე ჩანს ძალიან ბევრი კარი იყო განლაგებული მთელ პერიმეტრზე, 27 კარი ყოფილა და სწორედ აი 27 კარიდან შემოდიოდნენ მომლოცველები მთელი საქრისტიანოდან ამ ტაძარში. კირქვისგან ნაგები შენობა, შევხედოთ როგორ გამოიყურება ეს ნანგრევები დღეს. ამ ნაგებობის ცენტრი, ფოკუსი სვიმეონის სვეტი იყო. დღეს ამგვარად გამოიყურება მისი სვეტის ფრაგმენტები, არსებითად ბაზაა მხოლოდ დარჩენილი. აი, 4 ეკლესიის გადაკვეთაზე იქნებოდა ოქტოგონი, რომელიც იღებოდა დიდი მონუმენტური თაღების მეშვეობით ტაძრის სხვადასხვა ნაწილებში. აქ აშკარად ჩანს რომაული სამშენებლო ტრადიციის ანარეკლი. პროპორციებზე და მასშტაბებზე ამ ფოტოთი შეგიძლიათ იქონიოთ წარმოდგენა. ეს ოქტოგონი გადახურული იყო გუმბათით ან პირამიდული გადახურვით, ჩვენთვის არ არის ცნობილი, თუმცა მე-6 საუკუნის ერთ-ერთი წყაროს მიხედვით ევაგრე, კერძოდ 560 წელს წერდა, რომ ოქტოგონი ყოფილა ესე ღია ეზო, მაგრამ თავდაპირველად, როგორც თქვით, იყო თუ არა გადახურული, ამის არანაირი მოწმობა არ გვაქვს. ამგვარი ჯვრის, შევხედოთ კიდევ ერთხელ გეგმას, ჯვრის ფორმის ყველაზე უფრო ადრეული ეკლესია კონსტანტინეპოლის წმინდა მოციქულთა ეკლესია, კონსტანტინეპოლში აგებული კონსტანტინე დიდისა და მისი ვაჟის მიერ. ჯრული ფორმის ყოფილა წმინდა იოანე სამარტვილო მარტირიუმი ეფესოში. ჯვრის სიმბოლიზმზე ახლა აღარ გავაგრძელებ სიტყვას, სრულიად ლოგიკურია, რომ სამარტვილოები და წმინდანთან დაკავშირებული სატაძრო ნაგებობას სწორედ ესეთი ჯვრის ფორმა ჰქონდა განსაკუთრებით ადრე ქრისტიანულ ხანაში. ტაძარი აგებულია კარგად გათლილი კირქვის კვადრებისგან არის.
ხედავთ ახლა აი გარე კედლებს, ცენტრშია სწორედ ეს ოქტოგონი მოქცეული. დაცხრილულია კედელი ღიობებით. ნახეთ როგორი მასიური კედლებია, ერთმანეთთან კარგად მორგებული, ძალიან მწყობრი რიგებია კვადრების. საპირეები, ფასადზე განთავსებული ღიობები, სარკმლები და კარები რელიეფური, ესეთი ლილვებით პროფილირებული საპირეებით არის გამშვენიერებული. ტაძარი განსაკუთრებით, აი ნახოთ, სამხრეთი ფასადია ეს. ხედავთ, აი პილასტრებით, ლილვებით არის შემკული, კაპიტელები ორნამენტებით არის გამშვენიერებული და ორნამენტულ მოტივებში ძალიან ხშირად ჩანს ანტიკური მოტივების გაცოცხლება, რინოვაცია. თვითონ კედლის წყობა, მისი ესთეტიკური ფასეულობა დამახასიათებელია აღმოსავლეთ ქრისტიანული სატაძრო ხუროთმოძღვრებისთვის და საკუთრივ ამ ტაძრისთვის, სირიისთვის. ეს თავისებურება ძალზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ საქართველოში განსაკუთრებით ქართული საეკლესიო ხუროთმოძღვრების ადრეულ ეტაპზე ქართული ტაძრები სწორედ სირიული სამშენებლო ტრადიციით იყო ნასაზრდოები და ქართულ ტაძართა მხატვრული სახე სწორედ ამ რეგიონის ხუროთმოძღვრების გავლენის ქვეშ ფორმირდებოდა. ეს გახლავთ სანათლავი, როგორც ხედავთ, იმგვარივე ტექნიკით, იმგვარივე ხასიათის არის. ტაძრის მეათე საუკუნეში მაჰმადიანები დაეპატრონენ ამ ტერიტორიას და მეათე საუკუნეში ბასილი მეორემ და კონსტანტინე მერვემ გამოიხსნეს მაჰმადიანთაგან და სწორედ ამ დროს მონასტერს შემოევლო გალავანი და გადაიქცა ციხესიმაგრედ, რომელიც თავის ფუნქციას ჯვაროსნულ პერიოდამდე ასრულებდა. ის თუ როგორ გამოიყურებოდა სვიმეონ მესვეტის სვეტი, ამის რეკონსტრუქციის საფუძველს იძლევა მრავალრიცხოვანი ხელოვნების ნიმუშები. თქვენ ხედავთ ერთ-ერთ ადრეულ ვოტიურ ფირფიტას, მე-6 საუკუნით განსაზღვრული ვერცხლის ფირფიტა სვიმეონ მესვეტის გამოსახულებით. უფრო მოგვიანო ხანის ხატი წარმოგვიდგენს ასევე სვიმეონ მესვეტეს სვეტის თავზე დაფუძნებულ ამ ასკეტს. სვეტის სტრუქტურა, მისი საფეხურებრივი ბაზა, სვეტის ტანში გაჭრილი ღიობი და შემდეგ დაბალი ბალუსტრადით შემოსაზღვრული სვეტის თავი, სადაც დაფუძნებული იყო ეს წმინდანი, კარგად არის ასახული მეტნაკლები პირობითობით ხელოვნების ნაწარმოებებში. ლურში დაცული ჭედურობით შესრულებული ეს ვოტიური ფირფიტა, როგორც ვთქვით, მე-6 საუკუნით არის განსაზღვრული და მიეკუთვნება ბერძნული ტერმინით ხარესტერიათი განსაზღვრულ ნივთებთა ჯგუფს, ანუ მადლობის ნიშნად შეწირულ მიძღვნილ ნივთთა წრეს. როგორც წესი, ამგვარი შესაწირი ნივთები განკურნებასთან, სასწაულებრივ განკურნებასთან, შემწეობასთან იყო დაკავშირებული. ეს ვერცხლის ფირფიტა უჩვეულო უნიკალური იკონოგრაფიით გამოირჩევა. ხედავთ, საკმაოდ არარეგულარული ფორმა აქვს მის ზედა ნაწილს, ჩამოტეხილია ნაწილი. რომაული გირლანდები, რომაული დაფნის ესეთი სატრიუმფო იკონოგრაფიიდან ნასესხების ზოლი დაუყვება, მოჩარჩოებად კომპოზიციას. მის ქვედა ნაწილზე ბერძნული ორსტრიქონიანი წარწერა, რომელიც თავისუფალ თარგმანში ქართულად ესე ჟღერს: უფალს და შენ წმინდა სიმეონ მადლობის ნიშნად გიწვნი. აქაც კარგად ჩანს ამ წარწერაში ამ ქმნილების ფუნქცია, ანუ ვოტივური იყო, როგორც ჩანს, რომელიღაცა პილიგრიმა შესწირა მონასტერს სირიაში აღმოჩენილი ეს ფირფიტა. ცენტრში გლუვფონზე აღმართულია სვეტი და სწორედ ეს სამნაწილიანობა, სამსაფეხურიანი ბაზა, ძირითადი ღერო სვეტისა
კაპიტელი და ამ კაპიტელის თავზე ბალუსტრადა, აქაც კარგად არის გამოჭედილი. ხედავთ კიბეს, რომელიც სვეტის ბოლომდე არ ადის. ალბათ ეს გველის გამოსახულებამ განაპირობა, გადაიტვირთებოდა და სადღაც სვეტის შუამდე მიდის ეს კიბე. სვეტის თავზე ხედავთ ფრონტალურად გამოსახული ბერის შესამოსელში მოსილი სვიმეონია, მას შებურვილ ხელში გრაგნილი უპყრია. ეს იკონური გამოსახულება ასევე ტრადიციულია ქრისტიანული იკონოგრაფიისთვის. მეორე ვარიანტიც ხვდება, ხელაპრობილი ორანტის პოზაში, ლოცვის პოზაში ახომენ ძალიან ხშირად გამოსახული სვიმეონი. ნიშანდობლივია, რომ მას არ აქვს შარავანდი და ამის მაგივრად ესეთი ნიჟარისებური ელემენტი ადგას თავზე. შეგახსენებთ, რომ ადრე ქრისტიანულ პერიოდში ამგვარი ნიჟარისებური ელემენტით სიწმინდე გამოისახებოდა. ხა უნიკალურ იკონოგრაფიაზე მოგახსენებდით, მხედველობაში მქონდა გველი. ის თუ რომელი სვიმეონი აქ ნაგულვები, უფროსი თუ უმცროსი, ბოლომდე გარკვეული არ არის. იკონოგრაფიული თავისებურების ახსნა, ეს არაერთხელ თქვით უკვე წმინდანთა იკონოგრაფიისათვის, მათი ცხოვრების ცხოვრებანი, აგიოგრაფია ჩვენთვის ამოსავალი წყარო, ამოსავალი წერტილი. და მართლაც ტექსტში სვიმეონ მესვეტესთან დაკავშირებით ესეთი ეპიზოდი ხვდება, რომ ამრი გველი შესთხოვს სვიმეონს მისი დაავადებული მდედრი გველი განკურნოს. მაგრამ უმეტესობა მკვლევართა ფიქრობს, რომ ეს არ არის რაღაცა კონკრეტული ეპიზოდი, არამედ გველი აქ უფრო ზოგადი სიმბოლური საზრისით არის განპირობებული. მოგეხსენებათ, გველი ზოგადად ბოროტების, ცდუნების სიმბოლოთ არის მოაზრებული. არის გამოთქმული მოსაზრება, რომ ეს ფირფიტა თავდაპირველად შესაძლოა წმინდა სვიმეონ მესვეტესთან დაკავშირებული რომელიმე რელიკვიის ლუსკუმად, რელიკვარიუმად იყო, რელიკვარიუმის ნაწილი უნდა ყოფილიყო.